ოქტომბრამდე არც ისე დიდი დრო დარჩა წინა საარჩევნო კამპანიები შეიძლება ითქვას რომ ზვინვარებს სხვადასხვა პლატფორმაზე ისინება სოციალური ქსელი ტელევიზია ასე შემდეგ ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში მოსახლეობას გვთავაზობენ სხვადასხვა სახის ინფორმაციას და ამაში გასაკვირი მგონი არაფერიც არ არის კი ბატონო ჩვენ ახლა ვისაუბრებთ იმ სიზულვილის ენის შესახებ და იმ დაკვირვების შესახებ და კვლევის შესახებ რომელიც მედიის განვითარების ფონდის მიერ არის გამოკვლეული და კვლევის ავტორი ქავტონი თინა გოგოლაძე იქნება მა ჩვენი აგაცემის სტუმარი. მოგესალმებით ქავტონ თინა, რომ ხართ ჩვენთან ერთად, ძალიან დიდი მადლობა. საღამშვიდობისა. მოკლედ, აქტიური წინა საარჩევნო გარემოა, სულ რაღაც ერთი კვირა დარჩა, 6 დღე დარჩა არჩევნებამდე და უფრო და უფრო აქტუალური ხდება საარჩევნო კლიპების და საარჩევნო ბანერების და ასე შემდეგ გამოტანა სააშკარაოზე. აი, მოდით უშუალოდ კვლევაზე რომ ვისაუბრობთ, რა მეთოდოლოგიით ჩატარდა კვლევა, რასაკვირდებოდით, ეს იყო ინტერნეტი, ეს იყო ტელევიზია, ეს იყო რადიო, ეს იყო ბეჭდური მედია თუ ასე შემდეგ, აი, რა იყო საკვლევი მასალა? დიდითად. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები თქვენს მაყურებელს. კვლევის მეთოდოლოგია მოიცავდა ტრადიციულ და ანატრადიციულ მედიას, ეს იყო ხუთი სატელევიზიო ახალი ამბების და ანალიტიკური გამოშვებების მონიტორინგი, იყო ბეჭდური მედია, იყო ონლაინ მედია და კვლევაში ასევე მოხდა შემთხვევითი პრინციპის შერჩევის პრინციპით სოციალურ ქსელში გაკეთებული რამდენიმე განცხადებაც. დიახ. Да, Каутонтина, საინტერესოა ჩვენ, როდესაც ვისმენთ მსგავსი ტიპის გამონათქვამ შეიძლება ითქვას, შეგვიძლია ეს ყველაფერი დავაჯგუფოთ. თქვენ თუ გქონდათ დაჯგუფებული, აი მაგალითად რა ჭარბობდა ყველაზე მეტად? ეს იქნებოდა ეთნიკური კუთხით სიტყვიერი, ვთქვათ, გამოხატულება უარყოფით კონტექსტში, რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა კულტურული თუ ასე შემდეგ, თქვენ როგორ დააჯგუფეთ? და რა თქმა უნდა, ბოლო პერიოდში გენდერზე საუბარი ძალიან მნიშვნელოვანია. Да, хан, ჩვენი კვლევის მიხედვით, ყველაზე მეტად ჭარბობდა ქსენოფობიური გამონათქვამები და განცხადებები და ძირითადად ეს ქსენოფობიური განცხადებები ანტიმიგრანტულ განწყობებს ატარებდა, მიგრაციის პროცესებთან იყო დაკავშირებული. იყო ჰომოფობიური, თურქოფობიური გამოხატოებიც, იყო გენდერული ნიშნის დისკრიმინაციის შემთხვევაც. და დისკრიმინაციული გამონათქვამების სპექტრი, ესე ვთქვათ, ფართე არის, მოიცავს ძალიან ბევრ ნაწილს. ჩვენ შეგვიძლია თქვათ და დავასახელოთ, მუთხრათ მაყურებელს, ვინ არის ის მოწინავე ბჭყალებში პოლიტიკური პარტია ან პოლიტიკური ლიდერი, რომელიც ამ ყველაფერს უფრო ხშირად და უფრო მასიურად აჟღერებდა ტელევიზიიდან, ინტერნეტიდან და ასე. ან ჩვენ კვლევის მიხედვით დაჯგუფება იყო ასეთი, ჩვენ ვაკვირდებოდით პარტიებს, პრეზიდენტობის კანდიდატებს და პრეზიდენტობის კანდიდატების მიმართ გაკეთებულ განცხადებებს. პრეზიდენტობის კანდიდატებთან ჩვენ შემთხვევაში ჩვენი დაკვირვებით, ჩვენი კვლევის მიხედვით მოწინავე ადგილს იკავებს თავისუფალი საქართველო, ბატონ კახაკუკავა და მის ნარატივებში ძირითადად უფრო მეტად ქსენოფობიურ განცხადებებს ხვდებით, ასევე ხვდებით თურქოფობიურ და ჰომოფობიურ განცხადებებს და რელიგიური ნიშნის დისკრიმინაციასაც. დიახ, ეს საინტერესოა, ჩვენ უკვე საუბრობთ რა ტიპის ციტატებია, თქვენ თუ შეგიძლიათ თქვენ კვლევაში ალბათ თითოეულ ციტატას აგროვებდით ფრაზებს და რამდენიმე მაგალითის სახით რომ გითხრათ ჩვენ და ჩვენ მაყურებელსაც, რა თქმა უნდა, აი რა ტიპის განცხადებები იყო? ალბათ შეიძლება ვიღაც არ დაკვირვები ამ ყველაფერს და ალბათ საინტერესო იქნება თქვენ რომ აუხსნათ. ქსენოფობიური, მე შემიძლია გითხრათ, რა მესიჯები და ნარატივები იყო ძირითადად სიტყვა სიტყვის განცხადებას ვერ წაგიკითხავთ ამ შინაარსის ზონაზე? დიახ, შინაარსის ზონაზე. შეიძლება უბრალოდ თქვათ, რა იყო ის კონკრეტული მესიჯი, არა პირდაპირ ნიშნობით, არ უბრალოდ შინაარსი გითხრათ, რა ზეა საუბარი? ან ქსენოფობიური და ანტიმიგრანტული განწყობების ძირითადი მესიჯები იყო ის, რომ მიგრაციის ტალღა საქართველოში ქართველებს ეთნიკურ უმცირესობად აქცევს, საფრთხის კონტექსტში იყო განხილული საქართველოს შემოსული უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რელიგიური დისკრიმინაციის შემთხვევაში ისლამოფობიურ განწყობებს ხვდებით და ისევ მიგრაციის პროცესებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. იყო ასევე მიწის გასხვისებასთან, რომელიც ძალიან აქტუალური თემა არის ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, დაკავშირებული ქსენოფობიური განცხადებები და ეს შემდეგ. დიახ, საინტერესოა, თქვენ ახსენეთ ძალიან ბევრი მიმართულება, რომელზეც კეთდება აქცენტი. საინტერესოა თქვენი აზრით,
რა არის ეს მთავარი ამ ყველაფერში? ეს არის მარკეტინგული ხრიკი, ეს არის პოლიტიკური პარტიის მიმართულება და მათი პოზიცია და ზოგადად ამ პლატფორმაზე არიან ისინი დაფუძნებული. ეს არის უბრალოდ სამიზნეს გუბზე მუშაობა, რომელიც როგორც თქვენ თქვით, აქტიურად მუშაობს მიწის გასხვისებაზე. აი ეს რა არის ის ძირითადი, რას იყენებენ? ეს არის მარკეტინგული ხრიკი თქვენი აზრით? ჩემი აზრით ეს არის პოლიტიკური ტექნოლოგიების ნაწილი, ნაწილობრივ პოპულისტური განცხადებებიც, შინაარსის განცხადებებიც, რომელიც ანუ უფრო მეტად ესე ვთქვათ, მოქმედებს ამ მომჩველზე. ეს ისე შეიძლება დაუკავშიროთ საზოგადოების შიშებთან თამაშსაც, ესე ვთქვათ, და აი ამ განცხადებების მიზანი ეს არის და შედეგი გაცილებით უფრო მძიმე არის, ანუ ქსენოფობიური, თურქოფობიური და ასე შემდეგ განწყობების გაღვევა, რაც გრძელვადი ამ პერსპექტივაში ძალიან მძიმე შედეგს გამოიღებს. დიახ, საინტერესოა, რა აი ზოგადად ჩვენ ვისაუბრეთ ამ კონკრეტულ გზავნილებზე, აი ერთმანეთის მიმართ მეგულისხმობ საარჩევნო სუბიექტებს, ისინი ერთმანეთს მიმართ თუ გამოხატავენ სიძულვილის ზენით რაიმეს, აი მაგალითად თუნდაც პოლიტიკურ წარსულს ერთმანეთის, ან ავიღოთ პირობითად მათი საარჩევნო პროგრამის კრიტიკას, აი ძირითადად რა ჭარბობს ამ მიმართულებით? ჩვენი კვლევა ძირითადად აკვირდებოდა დისკრიმინაციულ გამონათქვამებს პოლიტიკური ოპონირების კულტურაში შეურაცხმყოფ განცხადებებს. ჩვენ არ ვაკვირდებით ან წარსულის გახსენებას, ან ასე შემდეგ. ეს იყო მკვეთრად დისკრიმინაციული გამონათქვამები და კი არის ანუ საარჩევნო სუბიექტების მხრიდან უფრო ნაკლებად, მაგრამ ხდება ძალადობის შემცველი ან ძალადობის წამახალისებელი განცხადებებიც ამა თუ იმ პოლიტიკური სუბიექტის, მაგალითისთვის პრეზიდენტობის კანდიდატების მიმართ. ჩვენი კვლევის თანახმად 11 ესეთი განცხადება დაფიქსირდა, აქედან ჭარბობდა ძალადობის წამახალისებელი განცხადებები. იყო თქვათ გენდერული ნიშნის დისკრიმინაცია სალომე ზურაბიშვილის მიმართ, იყო რელიგიური ნიშნის დისკრიმინაცია, მაგრამ ამ 11 განცხადებიდან ძირითადად ძალადობის წამახალისებელი განცხადებები ჭარბობდა. საინტერესოა, თინა, არც თუ ისე დიდი ვართ, არც თქვენ და არც ჩვენ ასაკით, მაგრამ ძალიან ბევრ არჩევნებს მოვესწარით ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ჭარბობს არჩევნები. მაგრამ ალბათ თქვენც აკვირდებოდით წინა არჩევნებს და მსგავსი ტიპის გამოცდილებაც გაიზიარეთ ამ არჩევნებს. თქვენი აზრით უნიკალურია წლევანდელი საპრეზიდენტო არჩევნები თუ მანამდეც იყო წინა არჩევნებზე მსგავსი ტიპის ქსენოფობიური, ჰომოფობიური თუ ასე შემდეგ განცხადებები? რამდენად გამორჩევა წლევანდელი საპრეზიდენტო არჩევნები ამ ყველაფრით? რაოდენ სამწუხაროდაც არ უნდა შეხედდეს, წლევანდელი არჩევნები არ გამოირჩევა ამით, ანუ წინა საარჩევნო პერიოდშიც და პოლიტიკურ. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი ჩვენი ქვეყნისთვის სახასიათოდ იქცა ბოლო პერიოდის განმავლობაში? დიახ, ანუ პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან წინა საარჩევნო და არა წინა საარჩევნო პერიოდშიც არის, ხშირად არის ქსენოფობიური თუ სხვადასხვა დისკრიმინაციული სახის გამონათქვამები და განცხადებები, რაც ძალიან სამწუხარო არის და აი ამ პრაქტიკის ნორმალიზება კიდე უფრო მძიმე და სამწუხარო შედეგებამდე მიგვიყვანს საბოლოო. თინა, საინტერესოა, 28 ოქტომბრამდე არც თუ ისე დიდი დრო დარჩა, ჯიჯი, თუმცა თქვენი დაკვირვების შედეგად თქვენ კვლევა წარმოადგინეთ, ეს რიტორიკა თქვენი აზრით უფრო მეტად გაიზრდება ამ ენით საუბარი თუ ზოგადად რასელოდები და კონკრეტულად როგორ უნდა წარმოვიდგინოთ ეს საარჩევნო პროცესი, წინა საარჩევნო პროცესი, რატომ ვერან არ ხერხდება თუნდაც ნორმალურად კორექტული წინა საარჩევნო პროცესების გამართვა ჩვენ ქვეყანაში? ამაზე უფრო ალბათ პოლიტიკურმა სუბიექტებმა უნდა გაქცემ პასუხი, თუ რატო არ ხდება თქვათ აი ესეთი დისკრიმინაციული თუ შეურაცხყოფილი თუ ძალადობის წამახალისებელი განცხადებების გარეშე პოლიტიკური პროცესის წარმართვა, წინა საარჩევნო პოლიტიკური პროცესის წარმართვა. მაგრამ ჩვენი კვლევის მიხედვით, რასაც დავაკვირდით, ანუ ეს პროცესი არჩევნებამდე არ შეიცვლება, იქნება ისე, როგორც იყო იმ კულტურაში, როგორც ვითარდებოდა.
და არ ვიცი, არჩევნების შემდეგაც პოლიტიკური სუბიექტებისგან არ ველიცნო შეწყდება დისკრიმინაციული ვისაუბრეთ და სიმართლე გითხრათ, არც თუ ისე პოზიტიური საბეჭდილებას დატოვებდა ალბათ მაყურებელში ის გარემო, რომელიც თქვენ ახსენეთ და უხსენით მაყურებელს. საინტერესოა, რატომ არის მსგავსი ტიპის ვითარება? ერთი მხრივ გვეუბნებიან, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას აქვს იმის უფლება, რომ მაგათაც მსგავსი ტიპის განცხადებები და განცხადებების გამკეთებელი სუბიექტები თუ პოლიტიკური პარტიები დაისაჯონ. რატომ არ არის დარეგულირებული დღემდე მსგავსი ტიპის განმონათქვამები და ასე შემდეგ საარჩევნო, ცენტრალურ საარჩევნო კომისიის დონემდე? ცენტრალური საარჩევნო კომისიის დონეზე რატომ არ ხდება, ძალიან რთული საქმეა ჩემი მხრიდან, მაგრამ რომ უნდა ხდებოდეს, ამას ნამდვილად ვიტყვი და არა მხოლოდ ვთქვათ, გამონათქვამების წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებშიც უნდა ხდებოდეს, წინასაარჩევნო რეკლამის ფარგლებშიც უნდა ხდებოდეს ესეთი რეგულაციების გატარება და ძალიან კარგი იქნება თუ პოლიტიკურ პროცესებში ესე ვთქვათ დისკრიმინაციული გამონათქვამები ჩვენთვის როგორც საზოგადოებისთვის იქნება მიუღებელი. დიახ. ძალიან დიდი მადლობა, თინა გოგოლაძე, მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი და კვლევის ავტორი იყო ჩვენთან სტუმრად.